თქვენ დაკავებული ხართ საუკეთესო ვიდეოების გადაღების ბრალდებით, მაგრამ არ გაქვთ დუმილის უფლება. წამომყევით? მადლობა. სახელი და გვარი. ქიტა. ნამდვილი სახელი და გვარი. დავით ალავიძე. იცით რის გამო დაგაკავეთ? წარმოდგენა არ მაქვს. აღიარებთ დანაშაულს? არა. IQ მართლა 160 გაქვს? ხო არ მოგვიტყუები აბა ვიდეოებში. შენი რომელი ვიდეო გიყვარს ყველაზე მეტად? საინტერესო ვიდეოები. შენმა დამტენმა შენს პოპულარობაში რამხელა როლი ითამაშა? ძალიან დიდი. ჩემი დამტენი პოპულარობით მე გამიტოლდა, გამასწრო კიდევაც და შემდეგ გავაქრე. რის გამო დაიწყე იუთუბერობა? ჩემი საოცნებო ცხოვრებისთვის რომ მიმეღწია. და რა არის საოცნებო ცხოვრება? იუთუბერული ცხოვრება. შენი აზრით შენი ვიდეოები ადამიანებს ეხმარება? ჩემი აზრით ეხმარება. არის თუ არა იუთუბერობა ნამდვილი პროფესია? არის. რამდენ საათს მუშაობ დღის განმავლობაში? სულ. სულ? კი. 24? 24. გძინავს? ძილშიც მუშაობ. შენი აზრით ხალხს უყვარხარ? ჩემი აზრით კი. იმიტომ რომ მეც მიყვარს ხალხი და ისინიც მერე მიბრუნებენ უკუ რეაქციას იგივეს. და ამიტომ მადლობა ხალხო. რამდენად გეხმარება იუმორის გრძნობა შენს პროფესიაში? მე მგონი იუმორის გრძნობა ყველას ეხმარება ყველაფერში. აი ესე არ ვიცი როგორი იუმორი მაქვს, ცოტა უცნაური იუმორი მაქვს, მაგრამ მე მგონი რაც მაქვს მეხმარება. შენს პროფესიაზე რომელი სტერეოტიპი გაღიზიანებს ყველაზე მეტად? ხალხის გარკვეულ რაოდენობას ალბათ ისე გონია, რომ არ არის ეს ისეთი საქმე, რომელსაც მთელი რესურსი ჭირდება, ან პროფესია, ან რამე მსგავსი და მეკითხებიან ხოლმე, აი ეს YouTube ხო, მაგრამ ისე რა საქმეა მართლა. და მართლა რა საქმეა? მართლა ვიღებ ვიდეოებს. ახლა მოგცემთ მილიონ დოლარს და თან გაგათავისუფლებთ. მაგრამ ვიდეოები აღარ უნდა გადაიღო. გაწყობს? წაიღეთ თქვენი მილიონი დოლარი.